কোন কাউ কথা বিধি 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 আদে আদে ეტყობა უკეთესობა რაიონს და საქართველოს მთლიანად და წიც იმედი გვაქვს რომ უკეთესი იქნება ყველაფერი. დავიჩი იმედებს ყველაფერს გვეუბნებია და ყველაფერი გვჯერა ნეტა ასე მოხდეს რომ ყველაფერი კარგად ჩამთავრდეს. ღმერთ ფაქტას რომ უკეთესისკენ შეისწავლოს. მე ორი ბიჭი ვარ ციხეში მყავს ორივე. რამოდენიმე უბანზე არის პრობლემები. კერძოდ არ არის დედნები შემაჯამებელი მოქმედების შემოტანილია ქსეროასლები. როცა მოვთხოვეთ დედნები, დედნებს ვერ პოულობენ, არ აქვთ. წარმოგვიდგინეს ქსეროასლები. თუ აღმოჩნდა შეუსაბამობა დათვლილ ხმებსა და ამომრჩელთა რადგან მიღებულ ხმებს ალბათ გაბათილდება და ეს სავარაუდოდ იქნება რამოდენიმე უბანი ასეთი. დაწყებული საარჩევნო კამპანიიდან არჩევნების დღემდე ფაქტიურად პარტია თავისუფლებამ განსაკუთრებით ვერ ჩაატარა საარჩევნო კამპანია. ლიდერს აიძულეს რომ არ ჩამოსულიყო საერთოდ სვანეთში, დაეტოებინა ფაქტიურად დატოვა საქართველოს ტერიტორია ვიქტორ ჯაფარიძემ. პარტია თავისუფლების პირველმა მელმა. ასევე მაჟორიტარმა კანდიდატმა დაბამესტის. პარტია თავისუფლებაზე რაც მოხდა ეს მთელმა საქართველომ იცის, მოხდა ზეწოლა, შანტაჟი, მუქარა. და იგივე განხორციელდა ალბათ პირველ ნომერის მიმართ, რომელსაც აიძულეს, რომ არ ჩამოსულიყო წინასაარჩევნო კამპანია არ ჩაეტარებინა. მესტიაში ადგილობრივი არჩევნები ჩატარდა ხარვეზებით, დიდი დარღვევებით. მე ვიტყოდი კატასტროფული დარღვევებით, რაც იმ დღეს ზედაპირულად არჩანდა, მაგრამ ეს ხდებოდა წინაღამეს. იყო მოსყიდვა, იყო შანტაჟი, იყო ფულით მოსყიდვა კონკრეტულად სოფლებში ღამე, ჩუმად, უნომრო მანქანებით სიარული ამ პიროვნებების მიერ, ვინც ფულს არიგებდა. გვაკონტროლებდნენ ჩვენ, როგორ გადავადგილდებოდით მესტიის ცენტრში. ამ დროს სოფლებში გასული იყვნენ უნომრო მანქანები. ერთ სოფელში, სადაც კენციყრი და ჩვენი მაჟორიტარი კანდიდატი ალიანსის ჩხეტიანი ჩააქრეს შუქი წინაღამეს და არჩევნების დღეს და სოფელში შემოვიდა, როგორც მან მითხრა, სამეგრელო და ნამოსული პოლიციის პიკაპები. ასევე იყო ჩასული ადგილობრივი პოლიცია.
გაოცებული დარჩა თუ რა მოხდა იმ ღამეს და რატო შეიცვალა ის სურათი, რაც მან წინასწარ იცოდა, რა თქმა უნდა, ახლა პატარა სოფელში ყველა მიწის, ვინ ვის აძლევს ხმას, ვინ ვისი მხარდამჭერია, ანუ ჩემი დიდი ვარაუდით, რასაც მე ვერ დავამტკიცებ, ეს იყო მოსყიდვა. ეს იყო ტერორი. აბსოლუტურად დადასტურებით ვამბობ, რომ ხალხი იქნა მოსყიდული, ხალხი იქნა დაშინებული. Მე ვარ საოლქო კომისიაში ალიანსის წარმომადგენელი. Სწორად იმავე ღამეს, როდესაც დაიწყო უბანში შემოსვლა შედეგების შემაჯამებელი ოქმების, რვა უბანზე არის მეტნაკლები სიმძიმის დარღვევები, მაგრამ არის ისეთი დარღვევები, რომელიც უნდა გაუქმდეს უბანი, ითვალისწინებს უბნის გაუქმებას. Ერთ-ერთი ასეთი უბანი უკვე გავაუქმეთ, რადგან საერთოდ არ არსებობდა კალის მეცამეტე ნომერ უბანში. Საერთოდ არ იყო ოქმი, ვერ მოიტანეს. Ასევე ოქმები შევსებული არის ქსერო ასლებზე და არა ორიგინალებზე. არ არის ხშირად დაბალანსებული. Ამ შემთხვევაში საეჭო იყო უშგულის ოქმი, მაგრამ გაიხსნა, შემოწმდა, დაბალანსდა. 7 ბიულეტენი იყო ზედმეტი. ეს ჩანდა ოქმის შევსებით. გამოყენებულია ქსერო ასლები და მე ვფიქრობ, ეს წინასწარ შეგნებულად იყო გაგზავნილი. Ორი ვარიანტია, ან წინასწარ შეგნებულად იყო გაგზავნილი, ესეთი დამახინჯებული და შემდგომ გასაუქმებლად გამზადებული ოქმები, ან ოქმი გაფუჭდა უბანში, გადაიჯღაბნა, დაიხია, ნუ მე არ ვიცი და შემდეგ გასლებზე შეივსო. ეს პრიმიტული გადაფაროა იმისი, რაც არაფრით არ შეიძლება რომ მოხდეს. Thank you.